Madlubağ merts qualaprisatvis. Madlubağ merts imisatvis rom mogvetsa sulieri da fizikuri zalebi agvesulebina samto liturgia. Ziarebuliqavi ceshmari da patiosansa sissa da khortsa uplisamtisa da matskhorisa chvenisa ieso khristes. Amudides saidumlos omelsats gmerti gvitsqaroebs sodvili da mankieri gulis mkhone katsobriobas chvens gansatsmendelat satasasupeloshi da maradisobashi dasamgvidreblat. Kulitadat mogilotsavt qelas didebit chesvlas uplisagmrtisa da matskhorisa chvenisa ieso khristesi. Ღვთის ქალაქ იერუსალიმში. დღევანდელი დღე წუხრიც არის და სიხარულიც არის. Და დღევანდელი დღის გარჩევა შეუძლებელი იქნება ლაზარეს აღდგინების გარეშე. დღევანდელი ტროპარიც კი, რომელსაც ადღესასწაულო ტროპარს გალობთ, არ განსხვავდება გუშინდელი დღისაგან, დღესაც იგივე იგალობება. Ანუ ეს დღესასწაული ოდესღაც ერთი იყო. Ერთი მთლიანობა იყო. Მაგრამ იმდენად ცალცალკე მნიშვნელობა დიდი ქონდა, რომ ეკლესიამ ცალცალკე გამოყო ეს დღესასწაულები. Ოდესღაც რომ იცოდეთ ლაზარეს აღდგინების მოვლენაც საუფლო დღესასწაულებში იყო ჩაწერილი. ასე იდღესასწაულებოდა და იზეიმებოდა. Ამიტომ ჩვენ საუბარი დავიწყოთ ლაზარეს აღდგინებიდან და შემდეგ მივიდეთ დღევანდელ დღემდე. დღეს რა დღეს აღნიშნავდა რა მდგომარეობა უნდა იყოს ჩვენში მთავარი ეს არის მე ბევრჯერ მითქვამს თქვენთვის რომ 2000 წლის უკან რომ მოხდა რაღაც ამბავი ამაზე თუ ჩვენ გავიხსენა და ვილაპარაკეთ უბრალოდ ეს ჩვენთვის არაფრის მომცემი არ იქნება იქ სადღაც ვიღაცას ოდესღაც ესე მოხდა უფალმა ესე გაუკეთა აგერ ლაზარე აღადგინა ჩვენ გვეხება თუ არა ეს დღე. Თუ უბრალოდ რომ გავიხსენებთ ამ დღეს და ამ დღის გასახსენებლად ვართ ჩვენ მხოლოდ შეკრებილები და მოწოდებულები. Არავითარ შემთხვევაში. მაცხოვრი სიტყვები არის მარადიული და ის სიტყვები რომელიც მან წმინდა წერილში თქვა იქამდე სანამ მეორედ მოსვლა იქნება და სამყაროს აღსასრული იქნება ყველა ადამიანს მიემართება ეს. ყველა ადამიანს მოკლედ განურჩევლად მისი აღმსარებლობისა, ვინც ამ სიტყვას მოკლედ შეისმენს. Და ძალიან მნიშვნელოვანია გავიხსენოთ დიალოგი. გაიხსენეთ, როდესაც მაცხოვარი მოდის, რომ ლაზარე უნდა აღადგინოს, მართა ეუნება ასეთ რაღაცას, რომ აქ რომ ყოფილიყავი შენ, არ მოკვდებოდაო ჩემი ძმაო. Რა შეიძლება ვიგულისხმოთ ამაში? Მაცხოვარი ეუნება ასეთ რამეს, რომ გავაგრძელოთ, მიხვდებით ახლა რაც არის. Მაცხოვარი ეუნება, შენ თუ ირწმუნებო, შენი ძმა აღდგებაო. მართა ეუნება, რომ არა ვიცი რომ აღდგება მერე, ანუ სადღაც ისე იგი, როდესაც მეორედ მოსვლა იქნება და ასე მერე აღდგება. ეს ვიცი ამის იმ წამს, მაგრამ უფალი რას ეუნება? მე ვარ აღდგომა და ცხოვრება. Ანუ მე ვარ შენს გვერდზე ის აღდგომა ვისაც შენ ეძებ და რას ეუნება ნახეთ გადააგორეთ ლოდი ლოდის გადაგორებას თხოვს და როდესაც გადააგორებენ ლოდს ჯერ სანამ გადააგორებენ მართა ეუნება არა რა უნდა გადავაგოროთ 4 დღე მკვდარია აყროლებულია უკვე ყროდისღაო ეს ეუნება რომ ეხლა რო ეს გადავაგოროთ შეუძლებელია ისეთი სუნი დადგება აქ და ეს უბრალოდ შეუძლებელია რასაც ითხოვ და უფალი ეუნება გადააგორეთო ეგ ლოდი ხო გითხარით რომ თქვენ იხილავთ სასწაულს აი მოდი გავარჩიოთ ახლა ეს მდგომარეობა რა არის ლოდის გადაგორება ჩვენ ყოველას გულზე გვაწევს ეს ლოდი და იცი რა ლოდი არის ეს არის ურწმუნოების ლოდი ურწმუნოების ლოდი როდესაც ადამიანს როგორ გითხრათ ცოცხლად არ წამს იმისა რომ მასში არის უკვდავი სული და არსებობს უკვდავება რომ არსებობს ღმერთი რომ არსებობს მარადიული ცხოვრება და რომ არსებობს ჩემში, ჩემ შინაგანში უკვდავი სული. აი ეს ლოდი გვაწევს ჩვენ ყველას. ჩვენ ყველანი როდესაც ვიკრიბებით აქ, აი დღეს გავიხსენეთ 9 აპრილს გარდაცვლილი ადამიანები. აი გავიხსენე უბრალოდ ეკლესია რა რითი სუნთქავს დღეს. კი არ სუნთქავს იმითი რომ ჩვენ ოდესღაც ვიღაცის გაწეული ამაგი ისე იგი აღნიშნეთ მხოლოდ და მხოლოდ არა. Ჩვენ დღეს აღვნიშნეთ ის რომ იმ ადამიანების სული არის უკვდავი. ის ადამიანები არიან ცოცხლები. ის ადამიანები დღეს მარადიულ ცხოვრებაში არიან. მაგრამ გაიხსენეთ ვინ არის მართა. მართა ეს არის ადამიანი,
ჩვენს დავაკავშიროთ ჩვენს ტვინთან და ჩვენს ინტელექტთან. ისე იგი მაცხოვარი მარადიულობაზე ლაპარაკება, მართა კიდე უნება, ანუ ამ წუთი სოფლიდან უხსის, ხო ვიცი ეხლა ეგ სწავლება მე რო აღდგება ოდესღაც, მერე იქნება, რავი მერე რა იქნება ეგეც არ ვიცი, უფალი ეუნება რომ ლოდი გადა არა აყროლებულია კაცო რა, ანუ ამ წუთი სოფლის გაგებებით ელაპარაკება მას, მაგრამ ვერ გძნობს რომ ის გვერდით გას ქრისტე, რომელიც თვითონ არის აღდგომა და ცხოვრება, ანუ თვითონ ვერ ხედავს, აი ესე ვარ ჩვენ ყველანი. Ჩვენ მოდივართ ტაძარში, ჩვენ ვართ უფალთან შემოდივართ, მაგრამ აი რა მინდა გითხრათ, იცით, იმდენად ისევ ამ წუთი სოფლისა გვინდა და ამ წუთი სოფლისას ვითხოვთ, რომ აი ესეთ ლოდი რჩება და რჩება ჩვენს გულზე ურწმუნოებისა. ჩვენ რომ თქვათ, აი დღეს ვინ შეიძლება თქვას, რომ მე ვარ მორწმუნე? ვინ შეიძლება აი გულმა უთხრას, რომ შენ ხარ კი დაგეთანხმო შენ უფალი, შენი სინდისი დაგეთანხმოს, რომ ხარ მორწმუნე? ვინ არის მორწმუნე ადამიანი? მორწმუნე ადამიანი ვისაც წამს, რა თქმა უნდა, ღვთის არსებობა, მაგრამ ღვთის არსებობა წამს გამომდინარე იქიდან, რომ არსებობს მარადიული ცხოვრება და სულის უკვდავება, რომ მე რომ გარდავიცვლები, მე რომ გარდავიცვლები, მარადიულ ცხოვრებაში გავაგრძელებ ყოფნას. მაგრამ ჩვენთვის რა არის აქ, ნახეთ როგორ არის. უფალი რას ეუნება მართას? თუ ირწმუნებ, ნახავ სასწაულს. მაგრამ ჩვენ როგორ ვართ? ნახეთ, თუ ირწმუნებ, ნახავ სასწაულს. ჩვენ რას ვიძახით? მანახე რომ ვირწმუნო. ანუ ნახეთ რას ეუნება უფალი? ეს იესო ქრისტეს სიტყვებია. ეს არ არის ვინმე წმინდანის სიტყვები, რომ ვიღაცამ თქვას, რომ იცი რა, მისი პირადი აზრია. ან ასე, უფალი იესო ქრისტე ეუნება მართას, როდესაც სიკვდილ სიცოცხლეზეა საუბარი და მარადიულობაზეა საუბარი. რას ეუნება? თუ კი ირწმუნებ, მაშინ ნახავ სასწაულს. და რა სასწაულს ნახავ? სასწაული რა არის? რომ შენ დაინახავ სასწაულს, შემდეგ სასწაული სიტყვიდან ისწავლი და შემდეგ ეს შენი სწავლა გახდება დღესასწაული. მიხვდით? ანუ ჯერ უნდა ადამიანმა იხილოს სასწაული, შემდეგ ეს სასწაული გახდება ჩემთვის სასწავლი და ამ სასწავლიდან როდესაც ვისწავლი და შინაგანად განვიცდი ის რაც უფალმა გააკეთა, მაშინ ადამიანისთვის ეს იქცევა დღესასწაულად. აი დღევანდელი დღე ამიტომ არის მწუხრის დღეც და ამიტომ არის სიხარულის დღეც. ვინ მწუხრობს და ვინ კიდე ზეიმობს? მიხვდით? ის ვისაც დღეს აღდგომის სიხარული ჯერავს და წამს, აი ეს ადამიანი დღეს ხარობს, მიუხედავად იმისა, რომ დღეს არის კიდე, შემდეგ შევეხებით კიდევ ამას, რომ აი რა მოხდა სინამდვილეში, რომ იცოდეთ. უფალმა ლაზარეს აღდგინებით, აბა დაუკვირდით ამას კარგად, რაც ხდება ეხლა ჩვენს თავს და რაც ხდებოდა ზუსტად იმ ხალხის თავს, რომელმაც ი მაცხოვარი ჯვარზე გააკრა, აბა დაუკვირდით. მაცხოვარმა ლაზარე 4 დღე მკვდარი და თქვენ იცით, მაშინ ქრისტეს აღდგომამდე ყველა მიდიოდა ჯოჯოხეთში, ყველა სული, ყველა მართლების სულიც მიდიოდნენ ჯოჯოხეთში. ნახე რა ქნა მაცხოვარმა, 4 დღე მკვდარი ლაზარე, რომელიც ბოროტსულს აი ესე უკვე ჩაჭერილი ყავდა თავის კლანჭებში და ისე იგი ტანჯავდა უკვე მას, 4 დღე მკვდარი ლაზარე წაართვა ჯოჯოხეთს. აი ეს იყო გაღიზიანება, რომ თქვათ, აი როგორ მინდა თქვათ, იცი, ბოროტისული გამოიწვია, უფალმა გამოიწვია ბოროტისული რისთვის? ემიტომ რომ მან იცოდა, რომ ჯვარცმა უნდა მომხდარიყო და ჯვარცმა რომ მომხდარიყო, ბოროტისული იმდენად უნდა გაცეცხლებულიყო, რომ ყველაფერზე წასულიყო. მანამდე უფალს ვერ ერევა, ვერ ერევა, ვერაფრით ვერ ერევა, ცოდვა ვერ ჩაადენინა, ვერაფერი ვერ გააკეთებინა და ერთადერთი ღარჩება რა, სწრაფად მოუსწრაფოს სიცოცხლე. რატომ? ემიტომ იცის, რომ მიუხედავად იმისა, მოსემაც რომ მართლად იცხოვრა, მიუხედავად იმისა, რომ მრავალმა მართალმა ადამიანმა ძველახთმაში სწორად იცხოვრა, მაინ ჯოჯოხეთში ყავს ჩამწყდეული ბოროტსულს. ამიტომ რას იძახის? რომ შენ მოგისწრაფებ ეხლა სიცოცხლე შენ თვითონვე. ემიტომ რომ მანამდე ახსოვს, გაიხსენეთ, ილია თესბიტელმა აღადგინა მკვდარი. ანუ მანამდეც იცის ბოროტმა სულმა ეს მკვდრის აღდგინება იცის, მაგრამ რა უნდა მას, რომ აი უფალი უნდა წარწმინდოს, რაც შეიძლება მალე უნდა გააკეთოს, მაგრამ როგორ უნდა გააკეთოს? როგორც თვითონ გამწარდა, აი ესე უნდა რომ გაამწაროს უფალი და რას უკეთებს?
დასუკეთებს უკეთებს იმას, რომ აი წარმოიდგინეთ ხალხი, რომელიც ოსანას უგალობს, შედის, წარმოიდგინეთ და ხალხი, აი წარმოიდგინეთ თქვენი თავი აიღეთ. ახლა თქვენ ყველანი გეხარ და მისმენთ მე, ხო? რაღაცა თქვენ თქვენს მოძღვრებს, არ ვიცით, აი იგივე კათალიკოს პატრიარქს, ანუ თქვენ წინამძღვრებს ვინც ყავთ, არ ვიცი, აი ვინც თქვენთვის არის, არ ვიცი, მშობლებს თუნდაც. მშობლები ავიღოთ, თქვენთვის შეიძლება უფრო ახლო იყოს, ამიტომ რომ დღეს ჩვენი სარწმუნოება კიდე არ არის იმ ხელა, რომ ჩვენ რაღაცა სასულიერო პირისა და მშობლის არჩევანი რომ დამიდგეს, სასულიერო პირში გავაკეთო არჩევანი. არა, დაუშვათ მშობლელი, თქვენი საყვარელი მშობელი მოკლედ და თქვენ მას ადიდებთ. თქვენ მას ვაიმე ჩემო დედაო თუ ჩემო мама, აი ესე რაღაცა მთელი გულითა და შეგნებით ადიდებთ და დგება დრო, როდესაც შენვე ყვირი ხარ საკუთარ მშობელზე. ჯვარსაცვი ესეო. აი წარმოიდგინეთ, მაცხოვარი არის ყოველთა мама, ყოველთა უფალი, ყოველთა გამომხსნელი. მან თავისი სამწელიწად ნახევრის მანძილზე თქვენ იცით სახარებას კითხულობთ, რომ უამრავი სიკეთე გაუკეთა ამერს, ჩათვლით ამისა, რომ კვდრები აღადგინა, სნეულებისგან განწმინდა ბევრნი, ბრმებს თვალი აუხილა და უამრავი სასწაული აღადგინა, აღასრულა მაცხოვარმა. და აი ეს ხალხი, იგივე ხალხი, ვისაც სიკეთე გაუკეთა, ეს ხალხი, ვისაც მთელი თავისი სიცოცხლე შეწირა, მთელი თავისი სიცოცხლე შეწირა, ზუსტად იგივე ხალხი ვარდება ბოროტის სულის მანქანების ქვეშ. მიხვდით? და ზუსტად ასე უნდა რომ გაამწაროს. ზუსტად იმ ხალხის ხელით უნდა ბოროტ სულს რომ გაამწაროს, ანუ ჩააგდოს რაში? სასოწარკვეთაში. სასოწარკვეთაში და სხვანაირად უბრალოდ არ გამოვა ესე. ამიტომ რომ ჯვარცმისთვის მას ვერ გაიმეტებენ. ვერ გაიმეტებენ, ამიტომ რომ ხალხს ახსოვს ეს. ამიტომ უფალმა იცის ეს, რომ აუცილებლად უნდა გამოიწვიოს, უნდა გაამწაროს ბოროტის სული, რომ აი ამ გამწარებულმა ბოროტმა სულმა ოღონდ უნდა დაიწყოს რა, აი გაშმაგებით ბრძოლა იმისთვის, რომ მიაყენოს ყველაზე დიდი ტკივილი. და აი ამ გაშმაგებული ბოროტის სულის მოქმედებას მორწმუნე ადამიანები, ის ვინც მართლა გულით სწამდა უფალი ჩვენ იესო ქრისტე, განდგებიან ჯვარცმისგან, მაგრამ ძალიან ცოტანი არიან ესე. პეტრე მოციქულიც კი უარყოფს. ხო, იუდა ვერ გაუძლებს ამ წნეხს, ამიტომ რომ მასში ცოდვა არის დაბუდებული, იმასში არის ეს ცოდვითი მდგომარეობა, ამიტომ ვერ უძლებს იუდა, ამიტომ რომ მასში დასაყრდენი ნახა ბოროტმა სულმა, დაეყრდნო, ჩაეჭიდა და მაინც გააკეთებინა ის, რისი გაკეთებაც მოკლედ ბოროტსულს წადდა. და ამიტომ აი დღევანდელი ეს დღესასწაული, ესე რომ ვთქვათ, სასწაული არის ჩვენთვის ზუსტად ამისი. აი ეს უნდა გავიგოთ, რომ ჩვენც მაცხოვრის მსგავსად, აბა დაუკვირდით, მაცხოვარმა ფაქტობრივად ბოროტის სული ხო გამოიწვია? ჩვენ ჩვენი ნათლობის დროს ვიღაც გაიხსენებთ, მაგრამ ვინც ვერ გაიხსენებთ, თქვენ ხო იცით რაც გააკეთეთ? იცით რა გააკეთეთ თქვენ ნათლობის დროს? ფუიეშ მაქსო თქვით. თქვენ ჩვენც ქრისტიან ადამიანებს, იმათ ვინც მივიღეთ სარწმუნოება ქრისტიანობისა, ჩვენ მაცხოვრის მსგავსად გამოვიწვიეთ. ჩვენ უთხარით, რომ ჩვენ აქეთ ვართ, მე ქრისტეს მორწმუნე ვარ, მე მორწმუნე ადამიანი ვარ, ამიტომ გამოგიწევ შენ მე, გამოგიწევ, რომ მე შევეცდები, რომ ქრისტესთან ერთად დავრჩე და ქრისტესთან ერთად ვიყო. ამიტომ ახლა პრაქტიკულად აღვნიშნოთ, რა შეიძლება დღეს ჩვენ გავაკეთოთ აი ამ ვნების შვიდეულში. მე ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ გასაკეთებელი რაც იყო, აქამდე უნდა გაგვეკეთებინა. რა იყო, იცით? ჩვენ რა შეგვეძლო გაგვეკეთებინა იმისთვის, რომ აი უფლის ვნებებს შევხვედროდით. ახლა ყველანი ვდუმდებით და ეს კვირა იქნება, სადაც ჩვენ ვაკვირდებით თუ რა გააკეთა ჩვენთვის ქრისტე. და დაფიქრდით უბრალოდ ერთ რამეზე, როდესაც ყოველი დღე გავა და თქვენ სახურების შინაარში ჩაწუდებით და მით უმეტეს დიდი ხუთშაბათიდან სერობის მერე, როდესაც უფლის ტანჯვა იწყება უკვე, იმას დაუკვირდით, რომ ამ 40 დღის განმავლობაში თქვენ რა გააკეთეთ ქრისტესათვის, სარწმუნოებისათვის, რაზე შეიკავეთ თავი, როგორი ცხოვრეთ და მიხვდებით, რომ
მაცხოვრის ერთი დღეც კი ის რაც მან გააკეთა ჩვენთვის ვერც კი მიუახლოვდება ამ ჩვენი გაკეთებული მის ერთ დღესაც კი რაც მან გააკეთა რისთვის უცოდველმა და ხალხისთვის გადადებულმა ადამიანმა ჩვენ დავინახავთ პარასკევ დღეს ნამდვილი უანგარო სიყვარული ჯვარზე როგორ გაეკრობა ჩვენ როგორ ვართ ხოლმე ხო მე გუშინაც აღვნიშნე იმაში რომ ადამიანები დღეს ითხოვენ რას სადმე ამოიკითხეთ თქვენ რომ ისე იგი უფალი იძახდეს იმას რომ ვინმეს უნდა ვუყვარდეთ ჩვენ სადმე დაგვიწერა რომ თქვენ ეყვარებით ისე იგი ხალხსო პირიქით თქვა თქვენ უნდა გიყვარდეთ ადამიანები ამიტომ რას ვითხოვ ჩვენ ოდესაც მოვდივარ და ვიძახით რომ იცი რა მე ჩემა ისე იგი ნათესავმა გამაბრაზა მაწყენინა ჩემა ოჯახის წევრმა ძალიან მაწყენინა იმას არ უყვარვარ ის პატივს არ მცემს რას ითხოვთ თუ კი ქრისტიანები ხართ რას ითხოვთ ქრისტემ რამე მოითხოვა იმ ხალხისგან უამრავი სიკეთე გაუკეთა დაინახეთ რომ სადმე ეთქვას მას რომ თქვენ რომ მიამდენი სიკეთე გაგიკეთეთ რატო უკან არ მიბრუნებთ ამ სიკეთეს რატომ ოდნავ პატივს არ მცემთ და რატომ არ გიყვარვართ ეს არ გაუკეთებია მაცხოვარს და ამ შედარებას შეხედეთ ხოლმე მთელი ამ ისე იგი ბოლო კვირის განმავლობაში უფალი თავდადრეკილი იღებს იმას რასაც წუთისოფელი უშვება მას და ესევე ჩვენც როდესაც ჩვენ ცხოვრობთ და როდესაც ჩვენ ისე იგი ქრისტიანები ქვია უნდა იბრძოლო ადამიანმა მიუხედავად იმისა რომ არ უყვარხართ ჩვენ როგორ ვართ ხოლმე იცი იმას არ უყვარვარ და ეგრევე ჩამოყრით ხელებს ისე იგი ის პატივს არ მცემს და ვიღაცა შეურაცხყოფას მომაყენებს და აბა ეხა მთელი ჩემი ცხოვრება აღარაფრად არ ღირს დავკარგავ რამეს და აუ დამთავრდა ჩემი ცხოვრება აბა ამის გარეშე როგორ ვიცხოვრო აი ასია მთელი ჩვენ ანუ ამ წუთისოფლის სათამაშოები ვართ რასაც უნდა იმას გვიკეთებს როგორ ხასიათზე ვიყვეთ ეს წუთისოფელი წვეთს როგორ დგომარეობაში ვიყვე ჩინაგანი ეს წუთისოფელი წვეთს ნაწყენი იყვე მეგეთ აი ნებისმიერ ადამიან შეუძლია ამ წუთისოფელმა დღეს ყენაში ამყოფოს ნებისმიერი ჩვენთაგანი შეუძლია ამ წუთისოფელმა გაბრაზებული ამყოფოს გაბოროტებული ამყოფოს რატო იმიტომ რომ მანიცის ჩვენი შინაგანი სარწმუნოების თითქმის არ ქონა ან თუ ქონა ძალიან მცირედი ამიტომ გვახსოვდეს ერთი რამ ძალიან გთხოვთ ყველას ჩვენ ყველანი რაღაცა როგორ ვართ ხოლმე იცი რომ აი აქ ვიტანჯებით და იმ როგორ ვარ თქმე იცი აი იქ იქნება აი მართასავით ვიძახით მეერე რო იქნება აღდგომა გახსოვდეთ აქედან იწყება ეს ყველაფერი დღეს იწყება ეს ყველაფერი მიხვდით თქვენში ეს აღდგომის სიხარული უნდა იყოს მუდმივად უნდა ატარებდეთ სარწმუნოებით უკვდავების რწმენას ეს უნდა იყოს ჩვენს გულებში მუდმივად არა იქად ლოდინი არა დღეს ჩვენ ამაზე გვეუბნებია კაი შენ ხომ გონია რომ იქ იქნები აი აქ აქ უნდა დაიტანჯო შენ აქ უნდა ტანჯვაში იყოს შენ და იქ იქნება არა ესი არ არის ჩვენ აქაც გახარებულები უნდა ვიყოთ ოღონდ რითი იმითი რომ ამ წუთისოფელს ვაჯობებთ იმითი რომ ამ წუთისოფელზე მაღლა დავდგებით იმიტომ რომ ეს წუთისოფელი ვერ განსაზღვრავს ჩემ შინაგან მდგომარეობას და მე კიდე ჩემს ყოფას ამ სამყაროში ამიტომ გახსოვდეთ ყველას რომ აი ეს ვნების შვიდეული და ვნების მოკლედ კვირა ჩვენ უბრალოდ უნდა გავატაროთ ერთ რამეში. ხუთი წუთი მჭირდება სულ რომ გითხრათ რა შეიძლება აკეთოთ თქვენ. ყველანი უნდა გავიდეთ შინაგან უდაბნოში. როგორც უდაბნო არ შეგეშინდეთ, ახლა სადღაც იმას არ გულისხმობ ადგილს. აქ ნიშნავს რაღაცას, იცი, დროებით ამ წუთისოფლისგან უნდა მოვცილდეთ, როგორც გონებით. ამ წუთისოფელს არ უნდა დაუთმო წეღან რაც გელაპარაკეთ ამ წუთისოფელს არ დაუთმოთ არაფერი და მხოლოდ შევეცადოთ აბა ღმერთზე ფიქს მიუანდოთ ეს ჩვენი ნაწილი ეს ცხოვრებისა ხო? ემიტომ რომ თუ კი ამას არ აკეთებ ადამიანი გაიხსენეთ მე თქვენ გითხარით ჯოჯოხეთი რა არის? ჯოჯოხეთი ეს არის ოდესაც უკვე გვიანია. ოდესაც აღარაფრის გაკეთება არ შეიძლება. ამიტომ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ყველანი მობილიზებულები ვიყოთ რომ გვიანი არ იყოს მერე. გვიანი არ იყოს. როდესაც დაგჭირდება ეს სარწმუნოება გვიანი არ იყოს. არ მოგიწიოს უცებ მარადიულობაში გადანაცვლება, არ დააგვიანოთ.
და ეს კვირა დარჩენილი კვირა შეეცადეთ რომ გაატაროთ ღმერთზე ფიქში და ღმერთთან ურთიერთობაში. ამიტომ როდესაც ჩვენ გავდივართ, მე გიხსნით ახლა რა იქნება თქვენს თავს, თუკი თქვენ ამას შეეცდებით. წუთისოფელი დაგიწყებთ უკან ჯიკავს და გეტყვით ხო, სად მიდიხარ, რად გინდა ეს ყველაფერი, რაში გჭირდება, რომ მნიშვნელოვანია სხვა რამის კეთება, არ მოусმინოთ, ძალიან გთხოვთ. აი თუ კი შეძლებთ უბრალოდ ეს კვირა მაინც გააკეთეთ ის რომ აი თლიანად კიდე არ გეუნებით მე რომ სამსახურში არ წავიდეს ვინმე არამე, მაგრამ მთელი თქვენი გონება იქნება შეძლო და დაუთმოთ ღმერთზე ფიქრს. არ ჭორაობას, არ ლანძღვას, არ განკითხვას, აი ამას იქნებ შეეცადოთ, იმიტომ რომ წუთისოფელი უკან დაგიწყებთ თქვენ დაბრუნებას, მაგრამ უნდა შეეცადოთ აღდგომამდე გონების გაწმენდა და გასუფთავება შეძლოთ. ანუ გვექნება ეს რაღაცა. არ გინდა, რაში გჭირდება, მაინც ხომ გაზიარებენ აღდგომას, მაინც ხომ იქნება ეს ყველაფერი, რაში გჭირდება ეს რომ შენ თავს ეჯიკაო, ძალიან გთხოვთ უბრალოდ. აი შეეცადეთ ამ უდაბნოში გახვიდეთ. ოღონდ კიდე გეუბნებით, უდაბნო ეს არ არის რაღაცა, არ შეგეშინდეთ ამის. ყველა ჩვენ უდაბნო გვაქვს. ყველა ჩვენი განმარტოვება გვაქვს. შეეცადეთ სახში მარტო დაჯდეთ ხოლმე. ნახევარი საათი, 20 წუთი, აიღეთ ან ლიტერატურა იკითხეთ, ან იესოს ლოცვა ილოცეთ. და ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ესე გავიკეთებ და აი ეს მოგცემს რას? ეს მოგცემს ყველაზე მთავარს, საკუთარი თავის გაცნობას. ჩვენ თავს არ ვიცნობთ. გამიგეთ, ჩვენ არ ვიცნობთ ჩვენ თავს, ჩვენ ვიცით ის, რაც ჩვენ ყოველდღიურობაში ვართ. აი დამიჯერეთ უბრალოდ, ეს გააკეთეთ, განმარტოვდით და უბრალოდ საკუთარ თავზე ფიქრი დაიწყეთ და რას აღმოაჩენთ, იცი? ის, რაც თქვენს თავს გეგონათ, რომ წარმოუდგენელი იყო და ეს არ ქონდათ, იმასაც აღმოაჩენთ. აი როდესაც თქვენ ახსარებაზე მოდიხართ ხოლმე და არ იცით რა ილაპარაკოთ, იმიტომ არ იცით, რომ არ აკეთებთ იმას, სადაც თქვენ ეს უნდა დაინახოთ. სად უნდა დაინახო ადამიანმა საკუთარი თავი, როდესაც ბაღში ხარ და თოხნი? სად უნდა დაინახო შენი თავი, როდესაც სამსახურში ხარ და მთელი შენი გონება იქ არის? სად უნდა დაინახოს ახალგაზრდამ, როდესაც ლექციაზე ზის? სად უნდა დაინახო შენი თავი? ვერ დაინახავ საკუთარ თავს, თუკი საკუთარ თავთან მარტო არ დარჩი. და ეს მარტო დარჩენა საკუთარ თავთან არის არსებითად მნიშვნელოვანი ქრისტიანი ადამიანისათვის. ამიტომ აი ახლა მარხვის ბოლო კვირაში შეეცადეთ უბრალოდ, ოდნავ მაინც შეეცადეთ, მაგრამ მე გავთხილებთ, აღმოაჩენთ ისეთ რამეებს საკუთარ თავზე, გაიგებთ ისეთ რამეებს, რომელიც გეგონათ, რომ საერთოდ არ ქონდა და ოღონდ გულწრფელები იყავით. აი ამ დროს ეს მდგომარეობა ბადებს ერთადერთ რამეს, გაიხსენეთ ერთადერთ რამეს. აი თქვენ თვითონაც როგორ წარმოიდგენთ, ისე წამოგივა ცრემლი. აი მართლა სინანული წამოგივა და მიხვდები თუ რა არის სინანული და რის გამო უნდა მივიდე მე ახსარებაზე. აიქ მიხვდებით ყველან იმას, რომ რის გამო არის, აი რატო არ მორწმუნე ადამიანი, მხოლოდ და მხოლოდ მაშინ მიხვდებით თქვენ. და აი ამას მოყვება რა, იცით? აი ამას მოყვება მერე შემდეგ რა. როიძახით ხოლმე რომ ვერ ვლოცულობ. აი ამ დროს მოდის რა, იცით? მიშველე უფალო, შენი თავი რო დაინახე და სხვა კი არა, ბოროტება რო არის სამყაროში, ხალხი ამდენი ბოროტებაა სამყაროში, ეს გასაგებია, მაგრამ შენ თავში იცი რამდენი ბოროტებაა? როდის ნახე ბოლოს საკუთარი თავი, საკუთარი გული, საკუთარი გონება, როდის გამოიკვლიე, იქნებ შენში უფრო მეტი ბოროტებაა ვიდრე სამყაროში. იქნებ შენში გაცილებით მეტი უსამართლობაა ვიდრე შენ თვლი, რომ სამყაროში არის უსამართლობა. ვინ დაინახა საკუთარი თავი? აი ეს დღეები არის ზუსტად ამ განმარტოვებისა. მოდის გიხდით ამ გამოთქმაზე, მაგრამ დღეს რა უნდა თქვას ადამიანმა, იცით? რაც გინდა მომხდარა. გარეთ მიხვდით, რაც გინდა მომხდარა. მე უფალთან მივდივარ. მე ღმერთთან ვატარებ აი ამ დღეებს, იმიტომ რომ ჩემთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის ეს. როდესაც უძლურები ვართ ხოლმე და თქვა საავადმყოფოში წაგიყვანე. კი, იქ მობოქროფ ადამიანი, რომ გინდა გარეთ ყოფნა, მაგრამ რა საკეთე, მიხვდები, რომ ის არის შენი ადგილი და იქ უნდა აკეთო შენი საქმე, რომ შენ უძლურებასთან დარჩე მარტო. აი ისევე არის დღესაც.
აი დღევანდელი ეს დღეები ზუსტად აი ამ განმარტოების დღეები არის. შეეცადეთ აი რაღაცა მუდმივად იყოთ ესე იგი აი ამ მდგომარეობაში რომ შინაგანი სიმშვიდე დაინახოთ. ვის გაქვთ წაკითხული ოსკარ უალდის დორიან გრეის პორტრეტი? ან ნაყურები გექნებათ. აი იქ ნახავთ თქვენ ახალგაზრდა ადამიანი როგორ გარეგნულად კარგად გამოიყურება, აქ ოსკარ უალდს ძალიან კარგად აქვს შეცვლილი მდგომარეობა, რას აკეთებს? პორტრეტი ბერდება და ადამიანი ახალგაზრდა რჩება. როგორ პირიქით არ უნდა იყოს პორტრეტი ახალგაზრდა რჩება ყოველთვის და ადამიანი ესე იგი ბერდება. და აი ბოროტ სულთან დადებს ზუსტად ამ გარიგებას და რა სიტყვის, რომ მე არ დავბერდე. მე ვიყვე მუდმივად ასეთი როგორიც ვარ. და პორტრეტის, ანუ სისულელემდე მიდის ადამიანი, პორტრეტის დაბერებამდე მიდის ადამიანი თავისთავად. და ამიტომ ერთი რამე მინდა აი გირჩიოთ. ესეთი რამე გააკეთეთ ხოლმე. აი საღამოთი მაგალითად გამოდი გარეთ. აი რა შეიძლება პრაქტიკულად გავაკეთოთ? გამოდით გარეთ საღამოთი. მოწყდით ტელევიზორს, მოწყდით ტელეფონს, მოწყდით კომპიუტერს. გამოდით უბრალოდ ქუჩაში და გაისერნეთ მეტი არაფერი. და რაც იცით თუნდაც ფსალმუნები ზეპირად ის წაიკითხეთ. ვიღაცა უბეს ჩაიყოს ხელი ესე უბრალოდ და სკნილზე ილოცეთ. იესოს ლოცვა ილოცეთ. ვიღაცამ შეიძლება რამე იცის კიდე სხვა. ან წმინდა წერილი აქვს სადმე და წმინდა წერილი წაიკითხეთ. ანუ მინდა გითხრათ რომ აი და მე საღამოთი თუნდაც მოსულები იმ ვახშმის გარეშე დაიძინეთ. უარი უთხარი საკუთარ თავს, ეხლა იცი რა, მე აი არ მინდა, მოდი აი დღეს ეხლა დავიძინებ უბრალოდ, დავწვევი და არ ვივახშმებ ამ დღეს. აი ამ ძალიან პრაქტიკულ რაღაცეებში და ძალიან მცირე-მცირე რაღაცეებით იწყება ადამიანის სარწმუნოებრივი ცხოვრება. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუ კი ჩვენ აი ამ მცირეებით შევძლებთ აი ამას, რაც არის მოკლედ ქრისტიანული ცხოვრების საზრისი. დალოცვილი, გახარებული და დღეგრძელი განყოფოთ ღმერთმა. ჩვენ იცით, რომ ტაძარ შეემატა ორი ხატი. ეს ხატი არის მოკლედ 40 სებასტიანელის ხატი. მოაბრძანეთ ჩვენ 40 სებასტიანელი მოწამის ხსენების დღეს. ჩვენი მრევლი არის ამის შემომწირველი და დღეს შემოაბრძანეთ კიდევ 12 მოციქულის ხატი, რომელიც არ ქონდა ტაძარში. ამ ხატის შემომწირველები არიან მოკლედ ლაფაჩების გვარი და ღმერთმა დალოცვილი დღეგრძელი გამყოფოთ ყველა ის შემომწირველი, ვინც ეს ორივე ხატი და ყველა, ვისაც მოკლედ რაიმე ცირეოდენი აქვს გაკეთებული ტაძრის სიკეთისათვის და ერთმანეთის სიყვარულისათვის. ღმერთმა დალოცვილი დღეგრძელი და გახარებული გამყოფოთ.